რუსთავის გიგალურგი ფაინძის სახელობის თეატრში უახლოეს მომავალში სარეაბილიტაციო სამუშაოები დაიწყება. ელექტრონული ტენდერი პროცესის დასაწყებად უკვე გამოცხადებულია. რეაბილიტაციის ფარგლებში შენობის პირველ და მეორე სართულებზე საგრიმიოროების გათბობისა და წყალკანალიზაციის სისტემა მოწესრიგდება. აღნიშნული სამუშაოებისთვის 145,000 ლარის ღირებულების ტენდერია გამოცხადებული. კეთება საგრიმიორები ძალიან კატასტროფულ მდგომარეობაში არის, ან ფაქტურად შესვლა შეუძლებელია, ანუ კეთება საგრიმიორები, სველიწერტილები კეთება, ან მაქსიმალურად მოხდება ისეთ მდგომარეობაში მოყვანა საგრიმიროს ადამიანი, ხისეულად შევიდეს და მომზადოს იმ სპექტაკლში მონაწილეობა მიიღოს.